მოგესალმებით. ახალი წლიდან გადაცემა ექიმი გვირჩევს ახალი სეზონით ბრუნდება სამხრეთის კარიბჭის ეთერში. ისევ ხუთშაბათს მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. ზამთრის შუათვე და როგორც ამ პერიოდში, როგორც წესი, განსაკუთრებით მწვავდება ფილტვებთან დაკავშირებული დაავადებები, მათ შორის სასუნთ გზებზე და ერთ-ერთი ასეთ დაავადებაზე უნდა ვისაუბროთ სწორედ დღეს ჩვენს გადაცემაში. ბრონქიტები, როდესაც ვამბობთ, რომ გვაქვს ბრონქიტი, რასთან გვაქვს რეალურად საქმე, დღეს მკურნალობის რა მეთოდები არსებობს და როგორ უნდა მოიქცეთ იმისათვის, რომ თავიდან ავიცილოთ ეს დაავადება. საინტერესო რჩევებს ჩვენი გადაცემის პირდაპირ ეთერში სამედიცინო კორპორაცია ევექსის პულმონოლოგი ნინო მანუელიშვილი მოგცებს, ვიდრე ჩვენ დავიწყებდეთ საუბარს, აქვე შეგახსენებთ, რომ ჩვენი ვიდეო ვერსიის ნახვა შეგიძლიათ სამხრეთის კარიბჭის ვებგვერდზე SK News.gz. მოგესალმებით ქალბატონო ნინო, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. ჩვენი ახალი სეზონის პირველი გადაცემის პირველი სტუმარი თქვენ ბრძანდებით. თავდაპირველად რომ დავიწყოთ, რა არის ბრონქიტები და როგორი მისი გამომწვევი არის, უბრალოდ რა მიზეზები არსებობს მისი გამომწვევი? კი ბატონო, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ბრონქიტი არის ასოციაციის სისტემის დაავადება, რომელიც გამოწვეულია ბრონხების ლორწოვანი გარსების ანთებით. ბრონქიტებს ძირითადად იწვევს ვირუსული დაავადებები, ანუ მას იწვევს ანუ გრიპის ვირუსი, რინოვირუსი, ადენოვირუსი, პარაგრიპის ვირუსი და ჩვეულებრივი გრიპის ვირუსიც. თუმცა შეიძლება მას ასევე შეიძლება თან ახლდეს ბაქტერიული ინფექციაც, რომელსაც იწვევს მიკოპლაზმა და ქლამიდია. ეს შემძლია გითხრათ. ვახცევე გადაცემის დასაწყისში, რომ განსაკუთრებით ზამთრის პერიოდში მწვავდება ბრონქიტები, თქო კიდევ რომელი სეზონია ასე ვთქვათ ყველაზე მწვავე? კი ბატონო, მაქსიმალური პიკი ძირითადად ანუ ზამთრის სეზონში დგება ხოლმე, ანუ ცივ სეზონში, ყველაზე ცივი სეზონი რომელიც არის. თუმცა სხვა წელიწადის სხვა დროსაც ბრონქიტი არ გვანებებს თავს, უფრო ძირითადად გაზაფხულზე მწვავდება ხოლმე ალერგიული ბრონქიტები და შემდგომით არის ხოლმე კიდევ ესე უფრო შედარებით ნაკლებად, კი, ძირითადად ალერგია. სიმპტომებზეც რომ გვესაუბროთ ქალბატონო, რა სიმპტომები? კი, რა თქმა უნდა, ბრონქიტის ძირითადი სიმპტომი არის ხველა, ეს აუცილებელია, რომ უნდა იყოს ხველა. მას ასევე თან ახლავს ანუ ზოგადი საერთო სისუსტე, ცხელება, დისკომფორტი გულმკერდის არეში, შეიძლება იყოს თავის ტკივილის ახსრების ტკივილი. იმიტომ რომ ძირითადად ეს ხო გრიპიდან რთულდება, ანუ ასე რომ ვთქვათ ბრონქიტი, ანუ ეს არის მისი თანხლების სიმპტომებიც. დიახ. თქვენ ახსენეთ ხველა ერთ-ერთი სიმპტომი. მითუმეტეს წლის ამ პერიოდში ძალიან ხშირია ვირუსები ხველით და გარკვეული პერიოდის განმავლობაში გრძელდება ხველა. შეგვიძლია უნდა ვივარაუდოთ, რომ შესაძლოა ჩვენ ბრონქიტი გვქონდეს და რა არის, რა პერიოდში უნდა მივმართოთ უკვე აუცილებლად ექიმს? კი ბატონო, ანუ როგორც კი ხველა გამოჩნდება ფაქტიურად, ну максимум 10 დღის განმავლობაში თუ ხველა უკვე შემეწუხებელი იყო, თუ იყო შეტევითი ხასიათის, თუ დაერთო მას სხვა სიმპტომებიც, როგორც არის უთქვის გაძნელება, უძილობა თავის ტკივილი, ну ამ შემთხვევაში აუცილებელია ექიმთან ვიზიტი. და საინტერესოა გარემო პირობები, რა გარემო, გარდა იმისა რომ ვირუსებია სეზონი ასეთი, კიდევ რა გარემო პირობებმა შეიძლება ასე ვთქვათ, დაბინძურებულმა გარემო პირობებმა შეიძლება გამოიწვიოს კიდე ეს ჩვევებიც, რომ მივცეთ ამ კუთხით როგორ უნდა მოიქცნენ? კი ბატონო, აი თამბაქოს წევა ძალიან დიდ როლს თამაშობს ბრონქიტის განვითარებაში, განსაკუთრებით ქრონიკული ბრონქიტებთან დაკავშირებით. მინდა ვთქვა მაშინ ორიოდე სიტყვა. ვინც არის ბაკოს ასე ვთქვათ მომხმარებელი, ანუ მათ ნოდისინი ვერ გწნობენ, მაგრამ დროთა განმავლობაში ზიანდება ეს ბრონქის ლორწოვანი და ვითარდება ქრონიკული ბრონქიტი. ქრონიკული ბრონქიტი ანუ რთულდება პერიოდულად და გადაიქმნება უკვე ანუ ფილტვის ემფიზემა ვითარდება, იქ ანუ ობსტრუქცია ვითარდება და უკვე პაციენტები ფაქტიურად უფრო დიდი პრობლემის წინაშე დგან. ანუ ეს ქრონიკული ბრონქიტი არ არის განკურნებადი, ნუ ეს სახელიც მიგვანიშნებს, რომ ის ქრონიკულია, მას ჭირდება ხანგრძლივი მკურნალობა. მარტო ხანგრძლივი არა, ნუ გამოდის რომ მთელი ცხოვრება უნდა იმკურნალოს და განსაკუთრებით მათთვის კიდე საშიში ეს ვირუსული ინფექციები და ანუ ბაქტერიული ინფექციები, რომ უფრო და უფრო არ გართულდეს სხვა პათოლოგიებით, ანუ ისე ფილტვის პათოლოგიებით. პასიური მწევლები თუ არიან საფრთხის ქვეშ, რომ მათ ქრონიკული პრობლემა? რა თქმა უნდა, პასიური მწევლებიც, ანუ თითოს თამბაქოს ყვამლი, ანუ აზიანებს ლორწოვანს, ანუ პასიური მწევლებთან დაკავშირებით მინდა ვთქვა, და ამ შემთხვევაში უფრო აქტიურდება ეს ვირუსული ინფექცია, ანუ რომელიც უფრო ადვილად და მარტივად აზიანებს ანუ ბრონქის ლორწოვანს.
გარდა ეს სიგარეტისა, კიდევ რა გარემო პირობები და რა წესები უნდა დაიცვას ადამიანებმა იმისათვის, რომ ბრონქიტები არ განუვითარდეს? ეს იქნება დაუშვათ ჰიგიენაც ალბათ არ ვიცით იმ თამაშს. მოზრდილებსაც და ბავშვებსაც ანუ მივდა მივცე ანუ პირველი რჩევა, ანუ რომ არ დავინფიცირდეთ ვირუსული ინფექციებით, პირველი სასურველია, რომ ანუ ესე იგი მოხდეს ხელის ხშირი დაბანვა, ანუ როგორც მოზრდილებში, ისე ბავშვებში. Да, ну, ეს კიდევ ერთ-ერთი, ანუ განსაკუთრებით ცივ ზამთრის ცივ პერიოდში მაქვს პროცესი, იმიტომ რომ ამ დროს ბაქტერიები ძალიან მრავლად არიან, ანუ გავრცელებულები და ასევე ვირუსებიც და ანუ ეს ერთ-ერთი, ანუ ასე ვთქვათ, პრევენცია იმისა, რომ არ განვითარდეს გრიპი. Сколько это стандартно по мозрдилებში და ბავშვებში ერთნაირად მიმდინარეობს, ქალბატონო, თუ რომელიმე შე უფრო მძაფრად გამოიხატება? Ну, ბავშვებში უფრო მძაფრად გამოიხატება, განსაკუთრებით 6 წლამდე ასაკის ბავშვებში, იმიტომ რომ მათ უფრო დაბალი იმუნიტეტი აქვთ და უფრო სწრაფად რთულდება პნევმონიით. Да, вот გავრცელება უფრო მეტი ბავშვებშია, გავრცელების რაოდენობის პროცენტი. რაოდენობის მხრივ კი, რა თქმა უნდა, უფრო ბავშვებში უფრო არის გავრცელებული, კი, რა თქმა უნდა, ვიდრე დიდებში. დიახ. А, რა შეიძლება ხო უკვე დიაგნოსტირება და მკურნალობა საინტერესო როგორ ხდება? კი ბატონო, ანუ წარბრუნხიტის შემთხვევაში ეს ძალიან მარტივია. ექიმთან ვიზიტის დროს, ანუ პაციენტი იტყვის, ისა, ეტყვის თავის ანამნეზს, ექიმი სტეთოსკოპით, ანუ აუსკულტაციურად შეაფასებს მოსმენს ფილტვებზე, ასევე გაკეთდება სისხლის საერთო ანალიზი და ეს სრულყოფილად, ანუ ფაქტიურად სრულყოფილი კვლევა გამოდის, მაგრამ თუ ეჭვია იმაზე, რომ შეიძლება იყოს იქ სხვა რამე პათოლოგიაზე, ანუ ეჭვი მიტანილი, იმიტომ რომ ხოლმე შეიძლება ანუ ფილტვების სხვადასხვა პათოლოგია, მარტო ფილტვების არა, ზოგადად სხვადასხვა პათოლოგია გამოვლინდეს, მაგ შემთხვევაში უკვე ექიმი თუ ჩათვლის საჭიროდ, აუცილებელია ფილტვების რენტგენოგრაფია. Да, это албат мозрдилებზე და ბავშვებზეც ერთნაირად ხდება ეს მკურნალობის მკურნალობა ძირითადად ერთნაირია, დიახ. დიახ. А, да, საინტერესოა სახლის პირობებში. სახლის პირობებში ძალიან ბევრი გვსვენია, რომ არ მიდიან ექიმთან და თუნდაც ბრონქიტს ან მსგავს სიმპტომების შემდეგ, რაც ბრონქიტს ახასიათებს, ოთქლით მკურნალობენ და ინჰალაცია. თქვენთვის რამდენად მისაღები განსაკუთრებით ინჰალაციით? Ну, ჩვენთვის ექიმებისთვის არ არის ინჰალაციით ნამდვილად მკურნალობა, მაგრამ რაც შეეხება ოთქლით მკურნალობა, უფრო სწორად არ არის მისაღები, რაც შეეხება ინგალაციებს, ანუ ნებულაიზერით, სასურველია კი ბატონო ფიზიოლოგიური ხსნარით, რომელიც დღის განმავლობაში 4 ხშჯელ უნდა გაკეთდეს 10 წუთის ინტერვალით, ძალიან კარგია სითბო, ანუ ბრონქიტისთვის მოსვენება და ნუ ცხელების შემთხვევაში, ნუ სითხის დამწევი მედიკამენტები შეგვიძლია მივიღოთ და უხვად სითხე. ინჰალაციით, ასე ვთქვათ, მკურნალობის დროს თუ არის რაიმე წესები სპეციალური, რაც შეიძლება არ გაითვალისწინოს მშობელმა და დაუშვათ უფრო დააზიანოს თავისი შვილი, აი როგორ უნდა მოხდეს ეს წესები, რომ ფიზიოლოგიური ხსნარი უნდა იყოს აუცილებლად ის რაოდენობა, რაც ბავშვს ჭირდება. გარდა ამისა შეიძლება საერთოდ არ იყოს ფიზიოლოგიური ხსნარი ამ დროს, ანუ საკმარისი და დაჭერდეს ხოლმე მედიკამენტაზური ჩარევაც და ანუ ხანგრძლივობასაც აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ამიტომ ეს ექიმის გარეშე მაინც სასურველი არ არის, რომ გაკეთდეს. ყოველმიზეს გარეშე სასურველი არ ექიმის გარეშე. ფიზიოლოგიური ხსნარის რაოდენობა ამდმოყოფობა და ავადების სიმძიმეზე თუ როგორ ასაკთან მიმართებაში. ასაკის მიხედვით უნდა მოხდეს. დიახ. და თქვენ ახსენეთ, რომ ქრონიკული ბრონქიტი შეიძლება მთელი ცხოვრებაც გაგრძელდეს და ვერ განიკურნოს, მაგრამ მწვავე ბრონქიტი მკურნალობა რა პერიოდში ხდება და რა პერიოდში შეიძლება განიკურნოს ადამიანს? მწვავე ბრონქიტი შეიძლება გაგრძელდეს 10 დღიდან 3 კვირამდე. როცა უკვე 3 კვირაზე მეტ ხანს გრძელდება ხოლმე, უკვე როგორც აღნიშნე, აუცილებელია ფილტვების რენტგენოგრაფია, რომ გამოერიცხოს ფილტვის სხვა დაავადებებს. ძალიან კარგი, დიდი მადლობა ქალბატონო, ნინო, ჩვენ საეთერო დრო უკვე თითქმის იწურება და ბოლო კითხვა მინდა დაგისვათ, ბოლოს რომ ვივცეთ ჩვენს მსმენელს და მაყურებელს რჩევები გამოჯანმრთელების შემდეგაც საინტერესო ბრონქიტის გამოჯანმრთელების შემდეგ როგორ უნდა მოიქცნენ, რა წესები უნდა დაიცვან და მთავარი რჩევები იმისათვის, რომ თავიდან ავირიდოთ და პრევენცია მოახდინოთ ამ დაავადებას. კი ბატონო, გამოჯანმრთელების შემდეგ და იქამდეც, როგორც აღნიშნეთ, ჰიგიენას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ანუ როგორც ბავშვებში და მოზრდილებში, გარდა ამისა არის გრიპის ვაქცინაცია,
სად ინახდება ანუ ვაქცინაცია, რომელსაც შემოდგომით ხდება ანუ ამ ვაქცინაციით აცრა, შეუძლიათ ეს ვაქცინაციით აიცრას ანუ ბავშვები, მოხუცები. ეს სახელმწიფო პროგრამაში ჩდება, მაგრამ არის რაღაცა გარკვეული პროგრამები, რასაც კი სახელმწიფო აფინანსებს. ორსულებშიც კიდე ეს სასურველი ანუ ვაქცინაცია. Да, раз команда ჯანსაღი ცხოვრება, მასალა დიდი მნიშვნელობა აქვს. კი, კი, აუცილებლად ფიზიკური აქტივობა, ანუ ხშირად დასვენება, ანუ რაც ახლა ჩვენი მდგომარეობიდან გამომდინარე, ხა როგორც შესაძლებელია, ყველასაც ამავდროულად ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება. ძალიან დიდი მადლობა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის და საინტერესო რჩევებისთვის. ჩემსმენელს და მაყურებელს კი შევახსენებ, რომ ჩვენ გადაცემის სტუმარი სამედიცინო კორპორაცია ევექსის პულმონოლოგი ნინო მანველიშვილი იყო და ბრონქიტის შესახებ ძალიან საინტერესო რჩევებით მოგვაწოდა. უნდა დაგემშვიდობოთ, ჩვენ ერთმანეთს მომავალ ხუთშაბათს შევხვდებით ახალი თემით და ახალ სტუმართან ერთად ნახვამდის.